Քաղաքისთვის მნიშვნელოვანი პროექტი თუ წინა საარჩევნო პიარი. ოპოზიცია გორში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. საუბარია ქალაქის მასშტაბით სარწყავი სისტემის მოწყობაზე, რომელიც ადგილობრივ ბიუჯეტს 9 მილიონამდე ლარი უჯდება. Გადათხრილი და გადაკეტილი ცენტრალური ქუჩები გორში. ქალაქში ინფრასტრუქტურული სამუშაოები უკვე ერთ თვეზე მეტია, რაც მიმდინარეობს. პროექტის სარწყავი წყლის სისტემის მონტაჟს გულისხმობს, რითაც სკვერებისა და გაზონების გასარწყავება უნდა მოხდეს. სარწყავი წყალი უნდა იყოს, უნდა მოიწყოს ახალბაღი, სტალინის ბაღი და ეს ქუჩები. ქალაქში შექმნილი მდგომარეობა დისკომფორტს უქმნის ქვეითებს. ისინი ამბობენ, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას სარწყავი წყლის ახალი სისტემის მოწყობის სამუშაოები აქამდე უნდა დაეწყო. ნაწილი კი ამაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს. პრობლემა არის, საცურები არის და ხალხაც აიკეტება, გზები ხალხაც იკეტება. რა თქმა უნდა, დისკომფორტია, მაგრამ არა უშავს, უნდა მოვითმინოს. უნდა გაკეთდეს. ეს იგი საჭიროა ქალაქისათვის. გორის მუნიციპალიტეტში დაწყებული ინფრასტრუქტურული პროექტები თვალში საცემია ოპოზიციისთვის. ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ მერია ამ ფორმით წინა საარჩევნოდ ხალხის გულის მოგებას ცდილობს. ქართულმა ოცნებამ დაიწყო უკვე წინა საარჩევნო ასე ვთქვათ კამპანია და ამ გზით ცდილობს მოსახლეობისთვის კიდევ ერთხელ თვალში ნაცრის შეყრას და ამით ცდილობს ხელისუფლებაში ყოფნა გაიხანგრძლიოს, მაგრამ რაც არ უნდა ბევრი ეცადონ ეს ადამიანები, დღეს ქართული ოცნება არის ქართულ პოლიტიკურ სპექტზე გაკოტრებული, მათ რეალურად მხარდაჭერა არ გააჩნიათ. მინდა ვუპასუხო ჩვენი ოპოზიციის ბრალდებებს, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება მხოლოდ და მხოლოდ წინა საარჩევნოდ. ამ დროს ეს არის სრული სიცრუე, რადგან ინფრასტრუქტურული პროექტები მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს, ხორციელდება, ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ოპოზიციის ბრალდება ეს არის ცილისწამება და ამ ცილისწამებისთვის მათ აუცილებლად უნდა მოეთხოვოთ პასუხი. გორის მუნიციპალიტეტის მერი ამბობს, რომ მიმდინარე სამუშაოები ქალაქისთვის კეთდება და ეს არჩევნებს არ უკავშირდება. კონსტანტინე თავზარაშვილი აცხადებს, რომ პროექტი ბიუჯეტის შედგენის დროს დაიგეგმა და ახლა ხორციელდება. ოპოზიციას ეჩვენება, აი პირდაპირ გეტყვით, ეჩვენება რა შუაშია ხალხის მოსყიდვა. ბიუჯეტში არისო, როდესაც ბიუჯეტი დაიგეგმა სამუშაოების შესრულება, იდო. თუ იმას ფიქრობენ, რომ წელს კეთდება ესენი, ნახონ წინა წლის შესრულებული სამუშაოები, რამდენი სამუშაოა და რამდენი პროექტია განხორციელებული. რას ნიშნავს მოქალაქეების მოსყიდვა? აბსურდია ეს, მათი იგით. ეს არის არამოქალაქეების მოსყიდვა, არამედ ჩვენი მუნიციპალიტეტის, როგორც სოფლების, ასევე ქალაქის კეთილმოწყობა და გაუმჯობესება ინფრასტრუქტურის. ქალაქში მიმდინარე პროექტზე, რომელიც ოპოზიციის შეფასებით სპეციალურად არჩევნებისთვის ხალხის გულის მოგებას ემსახურება, 477.620 ლარი დაიხარჯება. აღნიშნული თანხით გასარწყავიანების ახალი მაგისტრალი 520 მეტრის სიგრძეზე მოეწყობა, ასევე რეაბილიტირდება შიო მღვიმელის ქუჩაზე არსებული აქამდე დახურული სათავე ნაგებობა, საიდანაც წყალი თვითდინებით მიეწოდებოდა ქალაქში არსებულ სკვერებსა და შადრევნებს.